იუსტიციის სახლმა კი 100-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე და მზრუნველობამოკლებულ ბავშვს უმასპინძლა. გრანდიოზულ ნაძვის ხესთან მათთვის საახალწლო ზეიმი მოეწყო. იუსტიციის სამინისტრო მსგავსი ღონისძიების გამართვას მომავალშიც გეგმავს. ჩვენ გვინდოდა შობის დღესასწაული მოგველოცა ბავშვებისთვის, შესაბამისად ორგანიზება გავუწიეთ ამ ღონისძიებას და მოვიწვიეთ ბავშვთა სახლის და სხვადასხვა კერძო ორგანიზაციების ბენეფიციარი ბავშვები, რათა მათთვის გეჩუქებია ერთი ლამაზი დღე, შობის დღესასწაული, რომელიც დარწმუნებული ვარ დაამახსოვრდება. დამოკიდებულება შეიცვალა, იმიტომ რომ ჩვენი უჩინარი შვილები გახდნენ უკვე ხილულები, შეიცვალა დამოკიდებულება და აღარ არის სიღარიბის ზღვარზე მიბმული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები. დიდი მადლობა დღევანდელი დღესთვის და დღეს მაქვს ძალიან დიდი და ესეთი საშობაო განწყობა.